გამარჯობა. დღეს არის 29 აპრილი 2012 წელი და დღეს ჩვენ წავართ ქარელში ველოსიპედით. ახლა ჩვენ ვიმყოფებით ჩვენ საკუთარ პადუაში და გავაგზავნოთ იმ მოხდულობას, რითაც ვაპირებ, რომ ეს გზაზე ვიარო. ესე იგი, ეს არის თვითონ ველოსიპედი. ეს თათმანე ბაიკერის ბუდი და ჩანთა, სადაც ჩავდებ აი ამ სამ წყლის ბოთლს. Metadeti, ca vezi, este plasticul reparativ, mi-e tot sabir pus, da? Da, uite. Simon Fregi, s-a dat carel și adresa la o șașa. Am grăbit mașina ca mi-e ceva tobe la moche. Am uitat un țeles ceva vițe. Am tăiat ca vin gzas. Sura de 8 km ca să le luăm. Da, cam o tli, pe la bai chiar este de diara pe ea. Sura a cet sa ciune, dar fără o distanție. Orice dată, ne-o reharis cu anii gzavir, ce e gasalele. Anul trasit ar țavă de timitor, e chiar tu din modreaba. Da, mai ore că de ca pe cine nu era un nou A este să am o viere de gol. Ah. Vai. Ეს არის პირველი აღმართი. Ვიკითხე, რაღაც შეხედათ. აი ნახავთ მეორე აღმართს. ამ მეორე აღმართზე სასულაც საჭირო პირველი აღმართის რაც შეიძლება ჩქარა გავლა. ეხა მაგას ვაკეთებ სწორედ რო. Ანუ გაგვასწრო. ეხა ამ მეორე აღმართს რო ვივლით. ამის მერე არის სულ სწორი. Და ეს არის ისეთი კარგი და აღმართი ისეთი კარგი და იმ სიმაღლე რომ შეიძლება 1.60-მდე აკრიფოთ სიჩქარე. წავიდა. Ახლა ჩვენ შევალთ სოფელ კრაში. ეყიდება ნანკენი ყველანაირი. შოთა ჯოჯიშვილი ოლიმპიური ჩემპიონი და სკრა. ნიგა ვითხოთ წინანდელთან შედარებით. ეხა გაცილებით ცხელა. ესე არ ცხელა. და შედარებით. ეს სახლი არის ახალხიზაში. Da, ეს სახლი პერიოდში. Ai, nu ai, aici tare, eu mă sunt unde că iar dau ghiat ăsta. Le a budu ragza na fe. Sali helit martu. Am gaz velocipedi. Idi. Mai mai mart mai zag marti jobia. A tu nu că se zica puțe bul ziani. Zga cargi magram. Aici tu na fe da cargi xedia. Aketat principshi ara ushal. Kitkhot kompetentul pirebs ras pikroben Iranis mier Uranis gamdidrebis taobaze. Ukatsraot ras pikrot Iranis mier Uranis gamdidrebis taobaze. Me meoblebi magasa. Diakh, takisment? Rav im magasi dedats. Sa
ძალიან დიდი მაგრამ ეს არის მოვდივარ და მომწავიან ეს ძაღლი იძაღლები და რა კარგია ეს პატარა ფინიები გადიძაღლება ისითა გადი ველოსიპედი ნახად გვაიკეთებია ცეპი გადმოვარდა რატომ ფიჩკაში გადაჩვისა და ვერცვა ჩელე ვერცვა ეს ვერ აკეთებ აჰა სუპერ ბროლი ყოფილა ეს ჩამორ Ainda não gastei ali, deu qual ali, tá bem, não? Normal. Znaki go obneva. Tandarara, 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 tandarara. Ai trotuari tsari qol magalitad. Tu iqo. Bevri ami shetvila kseichi. Da ai მე ისევე როგორც ჩარშა, ასევე ჩამოვედი კარში. შეკითხვას ეჟღერს. ეხლა გავაგრძელო გზა და კიდევ 20 კილომეტრი გავიარო და ჩავიდე ხაშურში, კარგი უკან წავარ და ისევ ველოსიპედით წავიდე თუ მატარებელს დაველოდო. სადგური მუშაობს დროებით, 8-დან 10-მდე და 17-დან 20 საათამდე. ეხლა არის 3 საათი, 4-ის ნახევარი. 2 საათი ნახა და თავში. ძალიან მაგარი ამბავი გვაქვს. 8 საათი წუძია დრე, მატარებელი არ იქნება. გვაქვს ახლა ორნაირი არჩევანი. პირველი, ველოსიპედით დაბრუნდეთ უკან. ველოსიპედით წადი შვილოჩემო. და მეორე, დავიდეთ ტრასით. ჰო, ტრასით დადი. ანუ ახლა მითხრა მე მატარებლემ ჩადიო, აბერს საფთი აქთან და იქიდან ავტობუსი წაგიყვანსო. ორი ამბავი მაქვს, კარგი და ცუდი. ცუდი ის არის, რომ ავტობუსი არ იქნება, იქნება მარშრუტკა და ველოსიპედს ვერ წავიღებ. კარგი ის არის, რომ ტრასით წავალთ. ეს არის ხეივანი, რომლითაც ქარელი უკავშირდება გარე სამყაროს. ეცი არ არის კარგი ტრასაზე სიარო. ერთი ესე დანჯრულ გზაზე ვნაირო. მერე ესეთი ხალხი გასწრებს და მერე კიდე აი ესეთი დიდი მანქანები მოდიან და თუ ახლა გავوارე შეიძლება გადაგაკიდავონ კიდევაც. ანუ ჩ ავტობუსი მიუწალი რა ახლა გააჩერა გაჩერებაზე და კითხე გორამდე გამიყოლეთ მეთქი? ე თამაშემდე თქვა კიო, მაგრამ ველოსიპედს ვერ წამოვიღებ. ანუ ორი კითხვა ეს უნდა ყოფილიყო გორამდე რამდენად გამიყოლეთ? პატარა შეცვლება გავაკეთე. თორე პრინციპში ახლა აღმართი ძალიან გრძელი არ არის, კიდე ძალიან არ არის ციცაბო, მაგრამ ძალიან გრძელია. რატომ მიყვარს Nokia? მე ხომ აძი Nokia, ძირ დავარდა Nokia, ისევ ახტა Nokia. Nokia დამივარდა ახლა ჩემი მობილური რითაც ამ ვიდეოს ვიღებ. როგორც დავარდა ისე ახტა უკან, არაფერი არ მოსვლია. Yo! ეს სოკარი кай მარა. მაღაზი არაფერი არა კაცო, წყალი არა გაქვს, ხალხი არა ხართ კაცო. უი, უი, გუდვილიც ყოფილა. გუდვილში იქნება წვენი. წავედით გუდვილში. უი, უი, წვენი, ბიჭო, წვენი. გუდვილმა გადაგვარჩინა სიკვდილს. კარგი, წვენი, დედის გულის ვარდიაო. ეს ნიშნავს, რომ 90 ბოთლზე მეტი არ დალიოთ. აქს მიდის ორი გზა. ერთი მიდის აქეთ, მეორე მიდის აქეთ. რომელიც უნდა წავიდეთ როგორში? რა თქმა უნდა აქეთ აქეთ. ეხლა უკვე ქალაქისკენ ჩავუხვევთ და აი ამ გზით წავართ. ამ გზით წავართ, აი მე ჩკარავივდივართ, ჩკარავივდივართ. რა მე გავორთები და გამორთე, გამორთე. ძაღლი საერთოდ არის ცუდი არსება, იმიტომ რომ მაგაზე ჩკარა თუ მოძრაობ, ის მოგდევს და ქეფავს. Guardi samo auzletzen di, guerra che da gardi.